დირექტორ მაგავმათან. სინამდვილეში დირექტორს არ დაუბარები ხარ. მაგრამ ვიცი, მე დავწერ. ვინ მოსხდები? ჯერ შეყვარებული წარმყოლი. აა! შენ ალბათ უამრავ ურთიერთობა გქონდა. არა. ძალიან მიწა. დედა? კოლეჯში სტიპენდიის მოპოვება უნდა ვცადა. ფიქრობ ეს ძალიან კარგი. მაგარია. მათ შორის ყველაფერი სერიოზულადა. მე ვფიქრობ რომ მთელი ცხოვრება გაგრძელდება. და ეს ცვლის რამეს. ჯიმს ნახა? რატომაც არა. ახალ ეტაპზე გადადიხარ. და არ მინდა რომ ეს შესაძლებლობა ხელიდან გაუშვა. კოლეჯში ჩამირიცხ. ნიუ-იორკში. არ მინდა დღეს საღამოს შევხვდეთ. როგორც გინდა. ჩვენ შორის ყველაფერი დასრულდა. არ ვიცი. ჯერ მხოლოდ 18-ის ვარ. ორივე სხვადასხვა კოლეჯში ვსწავლობ. შერა, ქორწილსელოდი? ის როგორც უნდა გითხრა? აბა როგორ მოხსნ? მოთ. ჰე. რა მითხარი? გაჩერდით. მომშორდი. გაჩერდით. რა დაგემართა? ყველაფერი რიგზეა. მოიფიქრებ რომ ის ერთადერთია. ის განსაკუთრებულია. კი, მაგრამ საიდან იცი? იქნებ უკეთ ისინახო. მინდა რომ დაურეკო. ცოტა ხანი მოიცადე. დაბრუნდება. ბედნიერების მოლოდინით, ვერ იცხოვრებ. გამარჯობა. გამარჯობა.